მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება კარტი, ჩვეულებრივი კარტი, რომელსაც აქვს თავის ინფორმაციაც და ტაროს ინფორმაციაც ამავე დროს. აი მაგალითად მონეტების მეფე, უფრო სწორად კაროლის აგური ტაროში არის მონეტების მეფე. Tuzis aguri, taroshi aris, tuzis monetebi. Kvavis shvidiani, taroshi aris, shvidianis khmlebi da ase shemdeg. Ese igi, chven dghes vsaubrobt tkvenze, pikri arasvenebs mas da ra aris es, ras pikrobs. Taro gaishleba skemis mikhedvit. Ექვს პოზიციად, თქვენი ურთიერთობა წარსულში, მისი გრძნობები, მეორე თქვენ ეხლა. Და ეხლა მისი გრძნობები. Მესამე რა ხდება ისეთი რაც არ ითქმის და არ იცით. Შეიძლება არც იცოდეთ, მაგრამ იცით, მაგრამ ვერ ამბობთ. Მეოთხე რამდენად ასატანია ეს სიტუაცია. Მეხუთე რა სურს მას ურთიერთობაში დარჩენა თუ გასვლა. Მეექვსე თქვენ ერთად, ერთ ოჯახად როგორ ხედავთ თქვენ ტარო. Შეიძლება დავიხმარო, შეიძლება კი არაუცილებლად დავიხმარ. Წითელ და შავ ბრილიანტებს ტაროს, რომელიც პირდაპირ პასუხებს იძლევა შეყვარებულებისთვის. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ეს დასტაც ავჭიხოთ. Გამოიწერეთ ტაროს არხი, სანამ დავიწყებთ ტაროს გაშლას. Გამოიწერეთ, რომ არ გამოგრჩეთ ესეთი ტაროს ესეთი გაშლები, ესეთი ინფორმაციები, თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული, შეიარაღებული, დამშვიდებული, გაწონასწორებული და ასე შემდეგ. Დავიწყოთ. Ესე იგი, ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. Თქვენზე ფიქრი არასვენებს. Შესაძლოა წინა ვიდეოც ამ თემაზე იყო დაახლოვებით. დაშორებულებზე. Ну, ვნახოთ ახლა, აბა, მეორე ვიდეოში რა პასუხი იქნება. Თქვენზე ფიქრი არასვენებს მას. Და რა არის ეს? Რას ფიქრობს? Რას ფიქრობს? Რა ეფიქრება თქვენზე? ეჭვიანობს? Თუ რა არის? Დიდი სიყვარული ამოძრავებს თუ რა, რა ხდება, რატო ვერ ისვენებს, რა უხრნის ტვინს. Ნახოთ აბა. Პირველი შეკითხვა, თქვენი ურთიერთობა წარსულში, მისი გრძნობები. Მეორე, თქვენ ეხლა, მისი გრძნობები. Მესამე, რა ხდება ისეთი, რაც არ ითქმის, ან არ იცით. Მეოთხე, რამდენად ასატანია ეს სიტუაცია? აი ესე იგი, აი ეს სიტუაცია, რა ხდება ისეთი, რაც არ ითქმის, ანუ იცით რაღაცა და არ ამბობთ. Ან შეიძლება არც იცით. Ну რაღაცა დაფარული, ხო? წყალქვეშა დინებებს რო ეცახით ჩვენ. Მეხუთე, რა სურს მას ურთიერთობაში დარჩენა თუ რა? Მეექვსე, თქვენ ერთად, ერთ ოჯახად. Схемац. Პირველი. Თქვენი ურთიერთობა წარსულში. Ნახოთ აბა როგორ ხედავს ესე იგი კარტი თქვენს ურთიერთობას წარსულში. 10-იანის ჯვარი ამოვიდა. 10-იანის ჯვარი ეს არის კარგი სიტუაცია. ტაროს მიხედვით 10-იანის კვერთხები ეს არის ენერგია. ცეცხლის ნიშანია. მუხტია, დიდი მუხტია. Თქვენს ცხოვრებაში დაიწყო რაღაც ახალი პერიოდი. Მის შემოსვლასთან დაკავშირებით, ამ პიროვნების შემოსვლასთან დაკავშირებით თქვენ ცხოვრებაში რაღაც ახალ პერიოდს უკავშირდება. Ახალი პერიოდი, ახალი ციკლი. Და ნახოთ აბა რა იყო ეს. Როგორ გამოირჩევა ეს პერიოდი და რითი გამოირჩევა სხვა დანარჩენი, ასე ვთქვათ, ცხოვრებისეული პერიოდებისგან. Ნახოთ. Რა იყო ეს?
Ai ac chans tuzis guli. Tuzis guli chans, magram. Eser toxiuri urtiertoba imiton ro es guli amutrialebuli anahet. Ugoma. Tsagma ki erari, ai ase ki eraris. Arame dasia. Iqo urtiertoba zalen didi ltolva, didi muxti, shelba didi tavisebuli siqvarulic. Zogjer adamianebi ertmanetisgan veras sxvaveben, ra ari khortsieli siqvaruli da ra ari namdvili siqvaruli. Gesmit? Gulit da sulit siqvaruli khortsielisgan ver ganusxvavebiat. Vinaidan ltolva aqt, mat goniat rom uqvart. Arada es ari chovlebrevi ltolva, khortsieli ltolva. Nu șeiba es gadavides shemdeg mentalur siqvarulshi. Nu zogjer ხდება, კი, როგორ არა, როგორ არ ხდება, აი სწორედ ასეთი სიყვარული არის ძლიერი და ხანგრძლივი. Მაგრამ თუ დარჩა ეს ხორცელი ლტოლვა მარტო ერთ დონეზე, ხორცელ დონეზე, ასე ვთქვათ, მაშინ დიდხანს ვერ გასტანს. Აი ეს არის ის ურთიერთობა, რომელიც ჩანს წარსულში, თქვენი ურთიერთობა წარსულში, ამოყირავებული გული, ტოქსიური ურთიერთობა, კამათები, კინგლაობა. Ragaze kitkhvis inshnebi, shigadashik ეჭვიანობა, shigadashik mesame piris gamochena khandakhan da tvaltmaktsoba amastan dakavshirebit. Kho, vnakhot shevkhedot aba. Shemdegi shekitkva, meore. Tkven ekhla, tkven orni ekhla, rogor ramdgomareoba ekhla tkvens urtiertobashi, misi gznobebi. Vnakhot. Ძირითადად აქცენტს ვაკეთებ მის მასზე, მის გრძნობებზე, იმიტომ რომ სათაურიც ასეთია. თქვენზე ფიქრობს ეს ადამიანი, რაღაცა არასვენებს. Ვაი, მინდა მივიდე ახლა იქამდე რა არასვენებს. თქვენი ურთიერთობა ახლა, ნახოთ. Ну თქვენი გრძნობები ამოვიდა, ესე იგი, ეს გაშლა არის ქალბატონებისთვის. თქვენი გრძნობები ამოვიდა ახლა. Აი ესეთ გრძნობებში ხართ, თქვენ ხართ ქორწინებაში ნამყოფი, ან შეიძლება ეხლაც იყოთ ქორწინებაში, უბრალოდ გამოჩნდა ეს ადამიანი და ნუ შეგიყვარდათ. Შეიძლება სულაც ვსაუბრობდეთ მეუღლეზე. ესეც არ არის გამორიცხული, შეიძლება ვსაუბრობდეთ მეუღლეზე. Ან შეყვარებულ მამაკაცზე. Ეს თქვენ თვითონ მიხვდებით ახლა მას. Და მეორე, მისი გრძნობები. ნახოთ. მისი გრძნობები. Misi grznobebi. Misi grznobebi. Akats amovida, nahet, grznobebi ki aris, magram. Kveda gulebi aris amoqiravebuli. Ai sasurveli iknebuda, qopeliqo ase. Muxti. Muxti, razats nishnavs, muxti, kho? Ragats ai titkos interesi agar aris iseti ragats. Ragats muxti titkos agar chans iseti tkens mimart. Ra xteba neda. Aba vnakhot erti tsitel da shao brilliantebs shevegitkhot. Meore shegitkva, misi gznobebi. Misi gznobebi. Ai nakhet ai ak chans eseti situatsia. Ეს არის რაღაცნაირად გრძნობს თავს, იცით, აი შეურაცხყოფილად თითქოს რაღაცა ხიფათს გრძნობს ამ ურთიერთობაში, თქვენი დაკარგვა არ უნდა, შინაგანი რაღაცა შფოთვები აქვს, რაღაცა ეჭვები აქვს. ნახოთ რა ხდება, აბა, მისი გრძნობა აქვე შევეკითხები. რასურს თქვენთან? Resurs, უბრალოდ ეს არის უკვე სხვა შეკითხვა. Მესამე, მესამე, რა ხდება ისეთი რაც არ ითქმის, აბა ნახოთ. Რა ხდება ისეთი რაც არ ითქმის. ეჭვი აქვს, ეჭვიანობა. ფიქრობს რომ სხვა ყავთ. ეჭვიანობა არასვენებს, შემოკარგო. Ეჭვიანობა არასვენებს, შვიდიანის თასები, ფიქრობს ამაზე და ფიქრობს მესამე პირის არსებობაზე, სამკუთხედზე თითქოს, აი ეს არასვენებს. მეოთხე, რამდენად აზატანია ახლა თქვენთვის ეს სიტუაცია, იმისთვისაც და თქვენთვისაც.
რვიანი ჯვარი. Ცოტა არ იყოს ეს არის დაძაბული სიტუაცია, რა თქმა უნდა, ნევროზული, რაღაც იცით როგორი სიტუაცია, აი რაღაცა ცოტა დამოხტული, უარყოფითად ნეგატიურად დამოხტული სიტუაცია. Როცა ადამიანი ძალიან დამღლელია რა, აი რაღაც მოლოდინის რეჟიმში რო ხარო, აი როდესღაც რაღაცა მოხდება, ცუდი თანაც. Ცუდ რაღაცას გაიგებ და ეს იქნება შენთვის ძალიან შეურაცხყოფელი და შეიძლება რაღაც დაინგრეს ოჯახი, ან შეიძლება დაირღვეს ურთიერთობა და ასე შემდეგ. Ვნახოთ წითელ და შავი ბრილიანტები. მეოთხე შეკითხვასთან დაკავშირებით, რამდენად ასატანია ეს სიტუაცია თქვენთვის, ორივესთვის. Თქვენთვის ორივესთვის რამდენად ასატანია? ადამიანი ყველაფერს ეჩვევა, ყველაფერს. თითქოს თქვენი იცით როგორ რაღაცა, ვიღაცა ქალბატონი ურევი აქ, თითქოს ინფორმაციას ავრცელებს ძალიან ცუდს, ძალიან, აი დაფარული, დაფარულიდან მოქმედებს, შხამებს აგზავნის ეს ქალი ძალიან ნეგატიურ ინფორმაციას. Ამ ქალს არ აქვს თავისი პირადი ცხოვრება, ასე ვთქვათ, დანგრეული აქვს, არ გააჩინა თავისი პირადი ცხოვრება და მუშაობს აი ასეთი მიმართულებით, რომ ვიღაცას დაუნგრიოს ოჯახი, ვიღაცას შეუშალოს ხელი სიყვარულში, ვიღაცას შეუშალოს ხელი ურთიერთობაში, აი რაღაც აი ესეთი. თითქოს ამ მისიით არის მოსული ამ ქვეყნად. და ვნახოთ აბა მეხუთე, რა სურს მას? ურთიერთობაში დარჩენა თუ რა ხდება, რა სურს მას? ექვსიანის ჯვრები ამოვიდა, ჯვრების ეს უფროსურად შვიდიანი, შვიდიანის ჯვრები ამოვიდა ტაროში. შვიდიანის ჯვრები, ეს არის შვიდიანის კვერთხები. შვიდიანის კვერთხები არის სხვადასხვაგვარად კარგი, ძლიერი, ძლიერი არკანია, როცა ადამიანი ძლევს ბევრ მოწინააღმდეგეს, ბევრ წინააღმდეგობაზე იმარჯვებს ეს ადამიანი, თუმცა ძნელად, მაგრამ მაინც იმარჯვებს. არ არის გამორიცხული, რომ შედგეს დიალოგი თქვენ შორის, ასე ვთქვათ, მოლაპარაკება, დალაპარაკება, ორივემ ერთმანეთის აზრები მოისმინოთ მშვიდობიანად, ცივილიზებულად. და ეს ყველაფერი მოგვარდეს აი ასე დიალოგის გზით, შეგნებულ დონეზე. კი, ეს ყველაფერი შესაძლებელია. Da, sfatul șoris, mindea, ghitrat rom, mas, da, un șuit de ba, es nerve, es potve, bi, ragat să nairat, ca neitral de ba, es misi, uar opiti azre, bi, dat când șeț lepta mas, romis da, am șuit tot, da, ați gnarot, da, pa, na hotel tim, na hotel pa, ucan da, brune pa. Sigile, ba, de men, fizic, uratare, costa, sunt, i, ot, ertat, მაგრამ ნუ დისტანცირებულად. აი ეს ადამიანი სწორედ აი ასე ჩანს, დისტანცირებულად არის თქვენს გვერდით, მაგრამ რაღაც ფიქრებით ახდენს დისტანცირებას თქვენთან. კი ბატონო. Და სხვადასხვაგვარად ამის პარალელურად მის მხარეს ჩანს ფინანსური კეთილდღეობა, რაც ძალიან დადებითად და პოზიტიურად იმოქმედებს მის გახალისებაზე, ერთგვარად გაბედნიერებაზე, ესეც ფინანსური რაღაც კეთილდღეობა. აბა ვნახოთ მეექვსე, თქვენ ერთად ერთ ოჯახად როგორ ხედავთ? Ну, იმედი ჩანს, იმედი, რომ ყველაფერი კარგად იქნება და აბა ვნახოთ. ნახეთ, იმედი ჩანს, რომ ყველაფერი კარგად იქნება. ვალეტის გული კარტში არის იმედი. აბა ვნახოთ ერთი. Როგორ ხედავთ თქვენ ერთად და მე წითელ და შავ ბრილიანტებს შევეკითხები. კი ბატონო. ესე იგი, ეს კაცი არ არის დასაკარგი. ეს არის შესანიშნავი მამაკაცი, შესანიშნავი, თუ მეუღლე იქნება, მინდა გითხრათ, რომ ძალიან ბედნიერი ქალი იქნებით მასთან. თუ მეუღლე არის და თუ საყვარელია, მაშინ
Unde ai cadut ramina era tu, heli de narga ușat, ai scăzut. Ai mi dorom, zălen cărgi meugle i kneba, zălen cărgi mama i kneba, tu nici uile bistuies. Abam na hot. Perspectiva, carierulat, armat e bulia damiania, ven irtat cianhart, tilis gzazem, sasi parul urtier toba, isev da isev valit is gulia modis, magram ai es nerviul oba da is echuianu baragatsa dazdev sampirovne bas. Mengoni esuke agatsa iseti avan kupoba. Ეჭვიანობა ძალიან ცუდი რამეა. Აი ნახეთ, ძალიან უყვარხართ. უყვარხართ, იდანჯება, იცით. Უთქვენოთ არ ვიცი როგორ იქნება. Ცდილობს ყველაფერს რომ იყოს თქვენს გვერდით და თქვენ იყოთ მასთან, მის გვერდით და მინდა თქვენ რჩევის სახით გითხრათ რომ დააფასოთ ეს ადამიანი შესანიშნავი ერთგული პიროვნება და რაღაცა დოზირებულად ეჭვიანობაც კარგია. Ეჭვიანობა ერთგვარი ტესტია. Რომელიც გვეუბნება რომ ამ ადამიანს უნდა ხარ, რომ შენი დაკარგვა არ უნდა. Და ეჭვიანობს სხვაზე რომ აი იმან არ წაართვას თქვენი თავი, ხო? Ეს არის ტესტი. Ამითი ის შიფრავს თავის თავს. Და გვეუბნება რომ მე შენ ძალიან მიყვარხარ, შენი დაკარგვა არ მინდა და ამიტომ ვეჭვიანობ. Აი ეს არის მეტი არაფერი. Ну ეჭვიანობაც რაღაცა ნორმის ფარგლებში აუცილებელიც არის. Ხო, აი ასეთი სიტუაცია ჩანს თქვენთან შემოკარგო. Თქვენ ჩახართ ერთად. Გადალახავთ აი ამ რაღაცა გაუგებრობას. Შვიდობიანად დიალოგის გზით, სიყვარულით და მშვიდობით და მოთმინებით გადალახავთ და თქვენ ჩახართ ერთად. Ესე იგი, ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. Რა არასვენებს მას? Თქვენზე ფიქრი არასვენებს მას და რა არის ეს? Რას ფიქრობს? ეჭვიანობა. Ეჭვიანობა არის ეს. Გამოხატეთ თქვენი მადლობა, მადლიერება და ლაიქეთ ვიდეო ქვემოთ და აწკაპეთ. Თითოეული თქვენი ლაიქი აუცილებელია. Პირადად თქვენთვის, ჩემთვის, როგორც ამოტივაციო ტაროს არხისთვის და ტაროსთვის, რა თქმა უნდა. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გასვლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს. 599577343. Ვიმეორებ 599577343. Დამირეკეთ დამი მესიჯეთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, რომელიც გააწყობთ, რომელი აპლიკაციაც გინდათ. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.